Gadatsema Guriage pirlad gi ambobt Mikhail Modrikilis Iadgaris shesakheb romelshits pirlali saaghdgomo sagalobleblia tarmodgenili. Chveni jurnalisti Ia Tiginashvili asebe gagatsnobt Kashvetis tatsris mgalobelta gund axsavalts romelmats aghdgomis dghesasstauli svadesva samgaloblos skolis nimushebi ets diskshi gaertiana da gamossa. Upro datsuglebit ki chveni siuzhetten sheitqobt. Comis cicli ormut stațemet mțire pomi sard gomusagalobel sadar celt anus moițos. Miate sau cunis bolus, șat birtis monaster și șat genili Mikhail Modrikilis iadgari, cartuli hanazaris prținuale nemușia. Rugor cet genilobis isem hatroli ca porme bistoasa zresit. Dahoțeli nu scurita dam hatroli si sadavit uzeles hanazar tășoris gamurceul Mikhail Modrikilis iadgarci, uzeles cartul sagalobleb tanertat birtsumli sagalobleb iad armut genili. S-a interesat rom, palestinuri tipis, amiat garis personali modeli, romelic bizantii s-a musalat provinciei și mitzhaniate sau cunebam de unde opili o carcele boli, treisatui stacar uliada mișet genilobazam holot, cartuli iat garis mihetuit mșceloben, amdenat Mikhail Modrikilis iat garim mișneloanie, aram holot cartuli, aramet bizantiuri culturistuisat. Ugăsane batrom, Cristianul trăsăst auta, șoris, art gomis, trăsăst auli, it odeba, trăsăst auta, trăsăst aulat. Cristianul eclesis, udidesimovat, Ioane Damascheli, romulsat ecutnis, art gomis temaze, șekmnili, sagaloblebi, igiut odeps, eurti, eurt, onarul trăsăst auta, trăsăst auli. Es termini, cartul helnat tradiția șit. Shemorchenilia da qvelaze did dghesastsaulad itsodeba. Ამაწერთა ეროვნულ ცენტრში დაცული 10 საუკუნის ბოლოს შექმნილი ეს უნიკალური უძველესი იადგარი უდიდეს მემკვიდრეობას წარმოადგენს ქართული ჰიმნოგრაფიისათვის. როგორც ირკვევა, უძველეს საქართველოში საუკუნეების მანძილზე აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული სწორედ ამ იადგარის მიხედვით აღესრულებოდა. Ritie mișnolovani es repertuari. Imit rom rudesat itzqeba es aghdgomis tsikli am khelnatsarshi manamde aris motavsebuli Mikhail Modrikilis tavat krebulis gadamtseris anderzi romolshits igi chamotvlis im sagaloblebs romlebits sheaqs khelnatsarshi. Mekhurni, berzulni, kartulni, sruli sagalobelni ambos anderzi zalyan vrtselia da chamotvlilia Rat ipis sagaloblebi aris datserili aghdgomis temaze, romelits Mikhail Modrikilis sheaqs tavis iadgarshi. Zainteresua rom Mikhail Modrikilis iadgaris shekmnas sakartveloshi tsin usrebda sva himnografiuli krebulebis shedgena. Ert-erti asetia mecxre saugunis chile tradis iadgari da miate saugunis shuatslebis iadgari, romelshits aseve aghdgomis dghesastsauze shesasrulebeli sagalobelnia shesuli. Განსხვავებით ამ კრებულებისგან Mikhail Modrikilis იადგარში პირველად არის წარმოდგენილი საგალობლების სრული ფორმა, რომელსაც ეწოდება კანონი, ხოლო მანამდე შექმნილ ჰიმნოგრაფიულ კრებულებში შესულია მხოლოდ მცირე ფორმის საგალობლები, ტროპარები, რომლის ქართული შესატყვისია დასდებელი. Mikhail Modrikilis კრებულის საგალობლები უძველესი ნოტაციის სისტემით, ნიმნებით არის დაწერილი, რომლის წაკითხვის წესი დღემდე გაშიფრული არ არის. Ამდენად ნომირებულ საგალობელთა დიდი ნაწილი შეუსწავლელია. Რა შეეხება შინაარს ამ საგალობლების, რა არის ძირითადად გახლავთ თარგმანები, ბერძნულიდან ნათარგმნი იოანე დამასკელისა და კოზმა იერუსალიმელის ჰიმნოგრაფიული კანონები. Textobrui თვალსაზრისით, ქართული თარგმანების სახით შემორჩენილი საგალობლები მნიშვნელოვანია თავისი სიძველით, თარგმანის ხელოვნებით, თარგმნელის მიდგომით დედნისადმი და რაც მთავარია, ეს რეპერტუარი, რომელიც 10 საუკუნის ბოლოს არის თარგმნილი ქართულად, მოგვიანო პერიოდში არ შეცვლილა იმდენად ავტორიტეტული და მოწონებული იყო შემდგომი პერიოდის საეკლესიო მამების მიერ, მათ შორის გიორგი მთაწმინდელის მიერ, რომ დღევანდელ დღემდე ლიტურგიულ პრაქტიკაში ეს საგალობლები სრულდება.
ქართული გალობის ისტორიის ახალი ეტაპი 19 საუკუნიდან დაიწყო, როდესაც ძმებმა კარბელაშვილებმა და ფილიმონ ქორიძემ ქართული საგალობლები ნოტებზე გადაიტანეს. ამ უდიდესი საქმის შედეგი საქართველოში გალობის აღორძინებაა. Სწორედ ამ საქმეს ემსახურება გალობელთა გუნდის აღსავალის მოღვაწეობაც. Გუნდი 2006 წელს უძველესი ქართული საგალობლების აღდგენისა და შესწავლის მიზნით ჩამოყალიბდა. Აფონდებში ძიება დაიწყო დაახლოებით 20 წელის წინ ანჩისკატის გალობელთა გუნდმა ბატონი მახაზერ ქუანძის ხელმძღვანელობით, რომელიც ასევე არის ჩვენი პედაგოგი. Და ბატონმა მახაზმა უდიდესი შრომა გაწია, მან უკვე 6 წიგნი გამოსცა და ერთ-ერთ წიგნში არის შესული აღდგომის საგალობლები, რომელიც მის მიერ იქნა რედაქტირებული. Diah, ეს არის ცალკე წიგნი, რომელშიც არის აღდგომის და დიდმარხვის საგალობლები შესული, საიდანაც ჩვენ ხელმძღვანელობთ. Აღსავალი 2008 წლიდან მოყოლებული ქაშვეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში გალობს. გალობლებმა უკვე 3 დისკი გამოსცეს. ანდრია კრიტელის სინანულის კანონი, იოანე ოქროპირის წირვის წესის საგალობლები და ახლა უკვე სააღდგომო საგალობლები. კომპაქტ დისკში უმთავრესად გენათისა და შემოქმედის სკოლის საგალობლებია წარმოდგენილი. Ჩვენი მესამე ალბომი უკავშირდება აღდგომის წინავლელ დღესასწაულს და ეს დღესასწაული კიდე დღესასწაულთა დღესასწაულად არის ზოგადად ქრისტიანობაში მიღებული და ამ საგალობლებშიც გამოსულის განსაკუთრებული დიდი სიხარული აღდგომისა. ეხლა ამ აღდგომისთვის ჰქონდა პრეზენტაცია აღდგომის წინა პერიოდში საგალობლებისა, რომელიც აღდგომის უშუალოდ გამისთევაზე სრულდება. Minda, kashvetis gund sakhsavals miulotso matvis akhali chanatseris gamotsema, rats tavistavat aris akhali etapi mat istoriashi. Me minda vtkva, rom araperi shemtkhovit ar khdeba qvelanaze da is rom saukuni miviçebuli kartuli galoba 80-იანი წლების ბოლოს ტაძარს დაუბრუნდა, ეს მომენტი დაკავშირებულია სწორედ აღდგომის საგალობლებთან. რაღაცა ესე მოხდა, რომ ანჩისხატის გუნდს, რომლის წარმომადგენელი ვარ მე, მაშინ ჯერ ანჩისხატის გუნდიც არ ვიყავით, უბრალოდ კონსერვატორიის სტუდენტები ვიყავით და კონსერვატორიის სტუდენტებთან ერთად კიდევ ჩვენი მეგობრები, არა მუსიკოსები, მაგრამ ქართული სიმღერის დიდი მოყვარულები, ერთად შეკრებილნი, გავეცანით მაშინ გამოცემულ, ახლა მაშინ გამოცემულია რა, საუკუნის წინ გამოცემულ, მაგრამ კარგად მივიწყებულ საგალობელთა კრებულებს. ეს იყო ფილიმონ ქორიძის მიერ ჩაწერილი საგალობლები. საკუთრებულად პასუხისგებლობით განშტალუნი ვიყავით, როდესაც მუშაობდით ამ დისკზე. Da, ბედნიერები ვართ, რომ შედგა და მოუმოხერხდა და მოახერხეთ, რომ შემდგარი იყო ეს დისკი ამ აღდგომის წინვალი მართლაც არაჩვეულებრივი საგალობლებისგან. საადგომის საგალობლები გამოირჩევა თავისი სირთულით. Ძალიან რთულია შესასრულებლად და პირველ რიგში, როცა გალობლები ვასრულებთ ამ საგალობლებს, პირველ რიგში ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა, როდესაც წარდაში დგახარ და შენი გალობა შენით იდის მრევლი ღმერთთან და ისმენს ამ წმინდა ლოცვებს. და მთელი ამ მარხვის, 40-დღიანი მარხვის შემდეგ ბოლო დღე უკვე აღდგომის დღე და მამანამდე წმინდა შვიდეულიც არის გამორჩეული ჯერ მზადებით აღდგომისთვის და შემდეგ უკვე შემდგომ აღდგომის დღესასწაულზე უდიდესი სიხარულის და რაც ბედნიერების შეგრძნება გვაქვს ყველა ჩვენ გალობლებს. ყველა მართლმადებელ ქრისტიანს მიულოცავ წმინდა აღდგომას და უსურვებ ბედნიერებას და ღვთის მადლს და არ განშურებას აი მადლისგან, რასაც
ქართული გალობა, ქართული მსახურება და ზოგადად მართლმადიდებლობა ქვია. ქრისტე აღდგა, ჭეშმარიტად აღდგა, რაღალ ჟამიერ.